ну зогадат უკვე გადავიდნენ ისეთ ჭრილში, სადაც თვითონ აირიენ ესეთ შთაბეჭდილება მჩება და ეს თვითონ რო აირიენ ძალიან კარგად აისახა იმ კვლევებზე, რაც NDA-ს მიერ გამოქვეყნდა. ხო, ძალიან საინტერესოა ის. მე არა. ну ха შეიძლება ინდია ის კი არა ვინც ატარებს იმ კლევას არ ვენდობ. ну ამაზე იყო წლებია გვესმის ჩვენ და გვართ მომსწრენი, როდესაც მონაცემები არ ემთხოვა ხოლმე, თუმცა მერწუნე შავა რომ ახლა უკვე ისეთი რადიკალურია სხვაობა და ისეთია მონაცემები, რომ არ შეიძლება ტენდენციას არ ვენდობოდეთ. მოდი ასე ვთქვა, იგნენ ველი არ ჩაატარა ანგაჟირებულმა სოციოლოგიურმა სამსახურმა. ველი ადრე დარდებოდა ანგაჟირებული ტიპების მიერ, ეს ჩვენ ვიცით. და ამიტომ არ ემთხეოდა ჩემი აზრით. თუმცა ამდენი ხანი რო ასეთ ანგაჟირებულს ენდობი, ეგ კიდევ ცალკე პრობლემაა, მაგრამ შეიძლება ველი ახლა არ ჩაატარა ანგაჟირებულმა ორგანიზაციამ, ანუ უშუალოდ გამოკითხო და დამუშავება და ამიტომ დაჯდა ის, რაც დაჯდა. ახლა მოდი ესე ვთქვა, რომ სიტუაცია რადიკალურად შეცვლილი. გარდა იმისა, რომ ეს თვალნათლივ ჩანს, რომ ოპოზიცია შიგნით არის ძალიან გაურკვევლობაში და რამისა დაერივნენ ფიზიკურად ერთმანეთს, გარდა იმისა, რომ სიტყვიერად აბსოლუტურად ისეთი რაღაცები გვესმის, რაც არანაირად არ შეესაბამება არც ერთი ნორმალური პოლიტიკოსის, 21 საუკუნის პოლიტიკოსის ლექსიკას, იმდენად თვალნათელი და აბსოლუტურად ობიექტურია ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების, მათ შორის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა, რომ ამ შემთხვევაში და ასევე ქართული ოცნების კავშირები და ურთიერთობა NDI-სთან, რომ ამ შემთხვევაში მე არ მაქვს უფლება, რომ ტენდენციას არ ვენდო. და ეს ტენდენცია უკვე ეს არ გაქვთ უფლება, ჩვენ უფრო მეტი უფლებები გვაქვს ვიდრე თქვენ. ნუ რა თქმა უნდა, მოხელე ბრძანდებით საჯარო. ხო, გარდა ამისა, რომ მოხელე ვარ, მე ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, რომელიც მე სხვათაშორის ვცდილობ, რომ უყურო როგორც არხებს, რომელიც ოკუპირებულია რადიკალური ოპოზიციის მხრიდან, ასევე უყურო არხებს, რომლებიც ობიექტურ ინფორმაციას გამოცემენ და ოკუპირებულ არხებს რო უყურებ, ფსიქიკას როგორი ინარჩუნებ რა დგომარეობაში. საჯარო მოხელე ვარ მე წლების განმავლობაში და მდგრადი ფსიქიკა ჩამომიყალიბ და სტრესებს ადვილად უმკლავდები. ძალიან საინტერესოა აი ტენდენციებს რო დავაკვირდეთ და საერთოდ რაზე საუბრობენ ამას რო დავაკვირდეთ. ამბოლოდ რო საუბრობენ რევოლუციაზე. რევოლუციაზე საუბრობენ, მაგრამ იქვე საუბრობენ ურთიერთ გამომრიცხავ რაღაცებზე, ერთმანეთს იქვე უბრაზდებიან, ცდილობენ რა თქვა და ცდილობენ, მათ შორის NDI-ის კვლევები დღეს გადაეფარათ აი ამ მოწოდებით, რომ აი არ შევალთ დაგინებით, ეს უფრო მოწოდება არ არის. უკვე მიასე ჯერ გვარამიას ეთერში უკვე მეოთხე ჯერ დაჯღაბნეს დაფაზე, რომ და ხელი მოაწერეს გურდებს შეაგინეს, ანუ ხო ხვდებით რა, ყველაზე ცუდი რა არის, შალო, აი ბოლო ერთი კვირა ტენდენცია იკვეთება, რომ აი ის არ გამოუვიდათ, ეს არ გამოუვიდათ, ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ძალიან გაღიზიანებულები არიან, იმიტომ რომ ყოველგვარ დემოკრატიულ პროცესს ცდება მათი ქმედებები. ახლა დაიწყეს მანიპულირება ისეთი სენსიტიური თემით, როგორც არის პანდემია და როგორც არის ეკონომიკური აი ეს ძალიან რთული სიტუაცია, რომლის მართვას და ძალიან ისე დელიკატურ მართვას სწორედ ცდილობს საქართველოს მთავრობა, რაც აღიარებულია, რა ვიცი, მთელი მსოფლიოს მიერ, რომ ჩვენ აი ბეწვის ძაფზე, ნუ NDI-ს კვევამ ესეც დაადასტურა, რომ აი მანიპულაცია ასეთი პანდემიასთან გამკლავება. საერთო ჯამში როგორ შეაფასებთ, როგორ გამკლავდა საქართველოს მთავრობა კორონავირუსის პანდემიას? 60% იძახეს რომ კარგად. Ну, ეს ხო რეალობაა, ეს ვიცი და ამას. ხო და შესაბამისად აქაც ნაკლებად. ხო და ძალიან სამწუხარო რომ აი ამით ცდილობენ მანიპულირებას, მაშინ როდესაც სამწუხარო, იმიტომ არის შალვა, რომ ყოველდღიურად ვერ გაიგეს ამ ადამიანებმა, რომ ქართველი ადამიანი არ არის ბრმა, აქვს ორი ყური, ორი თვალი და ქართულმა მოსახლეობამ ისიც კარგად გაიგო და ისიც ახსოვს, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ძიმეა სიტუაცია და დღეს პრემიერ-მინისტრის განცხადებაც მოისმინა და საპარლამენტო წარმომადგენლობაც იყო დღეს გაფართოებული წარმოდგენილი პარლამენტში და გუშინ ჩვენი პარლამენტის წევრებმაც აღნიშნეს, რომ საზოგადო ტრანსპორტის გახსნა ერთ-ერთი სენსიტიური და ესეთი მტკივნეული თემაა, რომლის დადებით გადაწყვეტას პარლამენტიც უჭერს მხარს. აი ამ სიტუაციაში ადამიანები მაინც ცდილობენ, რომ გამოიყენონ ადამიანების ეს რთული მდგომარეობა თავისი პოლიტიკური მიზნებისთვის. მე რამდენჯერ აკეთებენ ამას და ის, რომ ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, როდის მოხდა აფეთქება, ასე ვთქვათ, ეპიდვითარების საქართველოში აქციების შემდეგ, ანუ ერთ-ერთი ბუსტი, ანუ ერთ-ერთი საბაბი, მიზეზი იყო ეს, ბუნებრივია სხვა მიზეზებთან ერთად და ამბობენ, რომ პირველი ტალღა ვერ მართეს. პირველი ტალღა საერთოდ არ იყო საქართველოში, ამაზე
ანუ ეს ჩვენი ეკონომიკისთვის ძალიან დიდი დარტყმაც იყო ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ შვებაც იყო, იმიტომ რომ მალე გავიხსენით, ასე ვთქვა და მთელი ზაფხული იმუშავა შიდა ტურიზმა, რამაც ამოსუნთქვის საშუალება მოგცა. პირველი ტალღა რო ყოფილიყო იმ მასშტაბის, რა ტალღაც ჩვენ ნოემბერში ქონდა, მერწმუნეთ, რომ ჩვენ ასე ვერ გაუმკლავდებოდით და ვერც სამედიცინო სფერო ვერ გაუმკლავდებოდით. ენდიაის კვლევის ერთ-ერთ სლაიდს ინფორმირება კორონავირუსის შესახებ. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ან თქვენი ოჯახის წევრს დაგჭირდათ გაქვთ თუ არა საკმარისი ინფორმაცია შედეგის შესახებ და აქ სულ ისეთი პასუხებია, რომ მოსახლეობის უდიდეს ნაწილს 86% არის მაგალითად კორონავირუსთან დაკავშირებით იცით თუ არა როგორ მიიღოთ სამედიცინო დახმარება, 86%-მა იცის. ეს ისიც კარგი შედეგები არის. ეს კარგია.